კუში მთელი დღის განმავლობაში მოდულის შენობაში ქართული ოცნების მხარდამჭერების დაკითხვა მიმდინარეობდა. აქტივისტები მოდულის შენობაში დილიდან ღამის 11 საათამდე იმყოფებოდნენ. დაკითხვაზე ყველა მათგანი ახსნა განმარტების გარეშე წაიყვანეს. მათ შორის იყო ქართული ოცნების წევრი დივი თურიძე, რომელიც სტრუქტურაში პირდაპირ ინფექციური საავადმყოფოდან მიიყვანეს. როგორც მხარდამჭერები აცხადებენ, დაკითხვაზე მათ ქართულ ოცნებასთან და ფონდ-კომართან ურთიერთობის შესახებ ეკითხებოდნენ. მათი უმრავლესობა ფონდ-კომართში დარეგისტრირებულია. ადვოკატები მომხდარს ხელისუფლების მხრიდან ზეწოლა და ოცნებაში ვარ გაწევრიანებული ვაკის ოფისში. გავწევრიანდი, ერთი ორი კვირა მეტი არ არის. აქციაზეც ვიყავი და ამათ უთხარი კიდე წავალ მეთქი. არანაირი დახმარება არც ხელფასის სახით არ ამიღია. მეკითხებოდნენ თუ რა საერთო მქონდა კომაქთან, ამ იმასთან, ფონდ კომაქთან. ხო და მეც ვთქარი, რომ უბრალოდ ტელევიზორში ვნახე რეკლამა, გავიდა რეკლამა, რომ არის რაღაც სახის დახმარებები და მივედი და იმასკენი შევავსე მეთქი და ჩავაბარე საბუთები და რა სახის დახმარებები და მე პირადად მეთქი მინდოდა ჩემეუღლე არის პოლიტპატიმარი ზაზა კობახიძე და უბრალოდ მინდოდა რაღაც იურიდიული დახმარება გაეწია. ამით ხდება მათზეც და იმ პირებზეც, სხვა პირებზეც, რომლებიც არ არიან აქტიურად ან რამე დაშინებია, თორე ეკითხებოდნენ უბრალოდ, ზოგადად ვინმე რამე ხო არ დაკვირდა და რამე არავითარი კონკრეტული არც კითხვა და არც შესაბამისად პასუხი არ ყოფილა.